საგანძური. აა, ხო. ფოთს გავდა, ფოთის მალთაყვის სანაპიროს გავს ის სხვათა შორის, სადაც მეძინა. მე ვიცი. თერმომეტრი, ვირუსი. ვერცხლის წყალი. ო, ვერცხლის წყალი, მართალია. ვერცხლისფერი რო იყო, არ დავინახე. ეს თერმომეტრი მე წილი. ხო, მე. ვირუს, არა, შადე, V I R ჯდებოდა და მაგიტო, ვირიც ჯდებოდა. აა სლიზერინი. ხო. ფენიქსი, რომელიც არ ყოფილება. ვა. პირდაპირ ფენიქსის ფოტო ჩაგესვა. საპონი. კითხვა? 3-3 უკვე. ბრავო მიხეილ, ბრავო. აუ. ზარი. 4-3 ხალხო. დავით გორგილაძეს ვუგებ. ეს არა, ხო, არა ვიცი. სპანჯ ბობი. ხო. მე მგონი გამოტოვებული იყო, თორე მეც მაგას ვფიქრობდი. აა, ვა, საინტერესოა. კარგი. ძალიან კარგი თამაში იყო, ეს მომეწონა. ფილმებზე მეტად ეს მომეწონა მე.